მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. საპარლამენტო არჩევნებამდე 22 დღით ადრე ჩვენ ეთერს კვლავ საარჩევნო სუბიექტებს და მათ პროგრამებს უთმობთ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხე ადიგენის საარჩევნო ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, პატრიოტთა ალიანსიდან ნიკოლოზ ინასარიძე და მეჭიაურის პარტიიდან გოდერძი კუბლაშვილი. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონო გოდერძი, მე თქვენ ამ სტუდიაში დაახლოებით 2 თვის წინ წარგადგინეთ როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პატრიოტთა ალიანსიდან, თუმცა ახლა თქვენი წარდგენა მიხდება როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი მეჭიაურის პარტიიდან და პატრიოტთა ალიანსს წარმოადგენს ახალციხე ადიგენის საარჩევნო ოლქში ბატონი ნიკოლოზი. რატომ თქვა პარტიამ თქვენზე უარი? უღრმესი მადლობა მოწვევისათვის. მე დავიწყებ ტრადიციული ჩემი მისალმებით. მშვიდობა და გამარჯობა ჩემო ლამაზო ქვეყანა. მშვიდობა და გამარჯობა თითეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს. რაც შეეხება მოწვევას, მე პრინციპში არც თუ ცუდი მეხსიერება მაქვს და ბოლოს ამ სტუდიაში მე ვიყავი სამცხე-ჯავახეთის მუფთან, მამუკა ვაშაყვაძესთან ერთად. არა ბატონო გოდერძი, თქვენ ბრძანდებოდით ბატონ კახაბერიძესთან ერთად, როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბოლოს ჩვენ სტუდიაში და მიკაშა. შეიძლება კარგად არ მახსოვს, მაგრამ მე ასე მახსოვს, რომ სოფელ ადიგენში სასაფლაოს თემაზე ვიყავი ამ სტუდიაში ბოლოს. კი ბატონო. და ამ სტუდიაში ახლა რომ შემოვდგი ფეხი, ჩემთვის უ განსხვავებული სტუდია. ეს განახლებული სტუდია, კვირის აქცენტის სტუდია ვიგულის. ასეთ განლაგებას და სიამოვნებით ვითანამშრომლებ თქვენთან. ყოველ შემთხვევაში არა უშავს ეს ცვლილებას უკავშირდება ჩვენი შეკითხვა, როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა თქვენი ჩანაცვლება ნიკოლოზ? რა შეეხება ჩემი წარდგენა მოხდა 8 აგვისტოს. 8 აგვისტოს მოხდა ოფიციალური ჩემი წარდგენა პატრიოტთა ალიანსის მიერ და ეხლა ორი თვის წინ აქ როგორ წარმოადგენთ, მაგი ძალიან მიკვირს უკასრავად ამისათვის. ოფიციალური წარდგენა მოხდა 8 აგვისტოს ბრიფინგზე. ჩვენ ბრძანდებოდით კვირის აქცენტის სტუდიაში, როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი პატრიოტთა ალიანსიდან. თუ დამასრულებინებ, ხოლმე კარგი იქნება, თუ არა, არ გამოვა ესე საუბარი, არ გამოვა. თორე 8 აგვისტოს დღისით, სადღაც 2 საათზე ბრიფინგზე პატრიოტთა ალიანსის ცენტრალურ ოფისში მოხდა ჩემი წარდგენა ცენტრალურ ტელევიზიების წინ 4 მაჟორიტარი წარგვადგენეს მაშინ ჩვენ. რატო გამომიწვიეს? პრინციპში ეს კითხვა მეც მაქვს, სიამოვნებით მოვისმენ პასუხებს, ადრე თუ გვიან ამ პასუხებს გავიგებ. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამის პასუხი მე არ მიმიღია, უაპელაციოდ აბსოლუტურად მითხრეს, რომ შეიცვალა. მიგიცხრათ ეს თქვენ ბატონო გოდერძი, მინ დაგიკავშირდათ ვინმე? შტაბის უფროსმა, რომელსაც თქვენ კარგად იცნობთ, გოჩა თევდორაძეს და არ გითხეთ რა იყო ამის მიზეზი? რა თქმა უნდა ვკითხე, ოღონდ პასუხი არა აქვს. პასუხი აქვს ასეთი: ჩვენს გარეშე რატომ ავტარებ ბრიფინგებს და რატომ ამბობ, რომ შენი ოჯახის წევრის წაგება, ანუ გულისხმობდნენ გია კოპაძეს, შენ გეწყინება. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მე ნამდვილად მეწყინება ჩემი ოჯახის წევრის წაგება, გამარჯვება გამეხარდება. და ბრიფინგების მოწყობა თუ არ არის მაჟორიტარის საქმე და ლაპარაკი, მე არ მესმის, მაშინ პარლამენტში რა უნდა აკეთოს ასეთმა დეპუტატმა? ეს არის ჩემი პასუხი ამ თემაზე. თქვენ ახსენეთ, რომ პრეტენზია ჰქონდათ ის, ასე ვთქვათ, პარტიის შტაბში, რომ მათთან შეუთანხმებლად მართავდით პრესკონფერენციებს და ასე შემდეგ. რატომ არ იყო ერთგვარი შეთანხმება? რატომ არ იყო ეს ერთი გუნდი? ბატონო გოდერძი, ეს იყო, როგორ ფიქრობთ, მათი პრობლემა, თქვენი პრობლემა? მე პირდაპირ გეტყვით, მე როცა პირველი კონსულტაცია გავიარე, მამ კონსულტაციას ესწრებოდა ქალბატონი გენერალური მდივანი ინაშვილი და მე მაშინვე განვაცხადე, რომ მე ჩარჩოებში არ მომაქციოთ. მე ვერ მოვექცევი ჩარჩოებში. მე მაქვს დამოუკიდებელი აზროვნება. იქოდნენ რაიმე ჩარჩოებს ისინი? არა, მე თავიდანვე განუმარტე ამათ, რომ მე ჩარჩოებში ჩემი მოქცევა შეუძლებელია. მე მაქვს დამოუკიდებელი აზროვნება, მე ვარ ინდივიდი და როგორც მიმაჩნია სწორად და რასაც ვფიქრობ, იმას ვამბობ. მაშინ მათ ამაზე პრეტენზია არ გამოუ. ანუ ჩარჩოებში გულისხმობდით იმას, რომ თუნდაც მსგავსი წინა საარჩევნო ღონისძიებები თქვენ არ უნდა შეგეთანხმებინათ პარტიასთან? რა თქმა უნდა. მე პრინციპში პარტიის წევრიც არ ვიყავი. მე თვითონ შემომთავაზეს, მე არ მიძებნია მათკენ გზები. ერთმა დამიფაროს, არც ერთ პარტიასთან არ მიძებნია მე გზები. პირიქით, თვითონ შემომთავაზეს, გავიარეთ რამდენჯერმე კონსულტაციები და ბოლოს გადაწყვიტეს, რომ წარმოადგენენ მე და წარმოადგენენ 8 აგვისტოს. და თუ რატო გამომიწვიეს არაცივილური ფორმით, ამას არჩევნების მერე მოვიკითხავთ.
ბატონო ნიკოლოზ, როგორ ფიქრობთ, თქვენ რა გამოგარჩევთ, ასე ვთქვათ, თქვენი წინამორბედისგან და რატომ გაკეთდა არჩევანი საბოლოოდ თქვენზე და არა გოდერძი კუბლაშვილზე? მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. მე ვერ დავაკავშირებ ჩემს წარდგენას და ვერ ვიტყვი, რომ ეს ჩანაცვლება მოხდა ან რაღაც. მე როდესაც შემომთავაზეს, მაშინ ბატონი გოდერძიზე არ ყოფილა საუბარი, მითხესო კანდიდატურა არ ყავდათ. უკვე, ანუ ეს თემა უკვე ამოწურული იყო. მე როგორც მითხრეს, ეს არანაირი პრობლემა არ იყო და ჩვენ გვინდაო კანდიდატურაო და შემოთავაზება იყო. ნუ მე რა თქმა უნდა მოვითხოვე რომ ცოტა ხანი მოფიქრებისთვის, იმიტომ რომ მე სხვა შემოთავაზებაც ჰქონდა სხვა პარტიებიდან და პლუს მე უფრო ფიქრობდი აღმასრულებელ ხელისუფლებაში დასაქმებას, ვიდრე არც მიფიქრე ამ მაჟორიტარობაზე, იმიტომ რომ ამ პარტიასთან შეხება რამდენი ხანია რაც გაქვთ საერთოდ? ამ პარტიასთან დიდი ხანია შეხება მაქვს. როგორ დიდი ხანი? მაინც რა პერიოდიდან? რამდენიმე წელი მაქვს. საიდან რა მაქვს ხელდელობაში? ესე იგი ჩვენ როდესაც ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ დაიწყო ეს გამოსვლები, აი რომელიც ერთი ჩამოთვალო სტადიონზე 50,000-იანი იპოდრომზე თუ რესპუბლიკის მოედანზე თუ მაშინ იყავით თქვენ, მოიაზრებოდით ინაშვილის გუნდში? ჩვენ თანამემამულე ჩვენი რაიონიდან და ასპინძიდან და ჩვენი მეგობრები ბევრი იყვნენ კაროში პარლამენტის რუსთაველის გამზირზე, ასევე პრეზიდენტის სასახლის წინ. აქ ყოველთვის ღებულობდი მონაწილეობა ძალიან აქტიურს. 7 ნოემბერსაც ძალიან ისეთ უკაცრავად თქვენ აპირებდით, რომ დავუშვათ თუნდაც ბატონი გოდერძი რომ ყოფილიყო მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ინაშვილის პარტიიდან ჩვენს ოლქში გარკვეულწილად ჩართულიყავით საარჩევნო კამპანიაში? ბატონი გოდერძი რომ ყოფილიყო მე აღარ ჩავირთვებოდი, რა თქმა უნდა. თქვენ რა იცოდით მანამდე ბატონი გოდერძის შესახებ? თქვენ გქონდათ ინფორმაცია რომ ანუ იმისი მიზეზი რომ ბატონი გოდერძი აღარ არის დღეს მათი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყო თუნდაც ერთ-ერთი მიზეზი ის რომ X არ ათანხმებდა მის პრესკონფერენციებს ცენტრალურ? მე აბსოლუტურად არ ვიყავი საქმის კუში თუ რა იყო მათ შორის და რა მიზეზები და მე ვიცოდი რომ არ ყავდათ კანდიდატურა. ესეთი შემოთავაზება მქონდა ჩვენ ადიგენი ახალციხის რაიონში, მე როგორც ახალციხის პირდი და დაბადებული გაზრდილი დედა ჩემი ადიგენიდან სოფელ მოხეში ვიზდებოდი ბავშვობის დიდი ნაწილი, რაჭველია დედა ჩემი რეხვიაშვილი, გადმოსახლებული ონის რაიონიდან ჭიორიდან მოხეში და თქვენ რამდენად გაქვთ პარტიასთან კოორდინაცია ახლა თუ ათანხმებთ თქვენ წინასაარჩევნო კამპანიას და ასე შემდეგ? კოორდინირებულად მუშაობ მე პარტიასთან, არანაირი პრობლემა მე ხა პარტიასთან რო გითხათ არაფერი არ არის. კი ბატონო, საარჩევნო კამპანიის შესახებ მინდა გკითხოთ. ბატონო გოდერძი, თქვენ წინასაარჩევნო პროგრამა თუ კამპანია გამოირჩევა თქვენი პრესკონფერენციებით, ამდრომდე უკვე 5 პრესკონფერენცია გაქვთ გამართული, 3 როგორც პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელს და უკვე შემდგომ უკვე როგორც მეჭიაურის პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს. რატომ აირჩიეთ წინასაარჩევნო კამპანიისთვის ეს ფორმა? მადლობა შეკითხვისთვის. მე მინდა ერთი დაზუსტება გავაკეთო, წეგან დამავიწყდა. მე არა ვარ მეჭიაურის პარტიიდან, ამ პარტიას ხვია თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველო. და გთხოვთ, რომ ამზე მოვიხსენიოთ შემდგომში. რაც შეეხება ბრიფინგებს, მე არც პატრიოტთა ალიანსიდან არ ქონა დაფინანსება და არც ჯერჯერობით აი ამ პარტიიდან მაქვს სამოძრაო დაფინანსება. უბრალოდ ჩემი სტრატეგია არის ასეთი, რომ მადლობა იმ მედია ცენტრის დამაარსებლებს, რომლებმაც უანგაროთ აბსოლუტურად ფულის გარეშე ხდება აი ბრიფინგების გამართვა, ტელევიზიების მასპედიის მოწვევა და ჩემი ხედვის გაზიარება ამ ურჩევლისათვის. აი ეს არის ჩემი ტაქტიკა. მიწდება ხელი ბატონო გოდერძი, იგივე გნებავთ ინტერნეტთან, გნებავთ გაზეთთან, მედია. მე ძირითადად ქალაქში მოძრაობ, ადიგენში მე პრინციპში საარჩევნო კამპანია არ მჭირდება. მე ადიგენში ერთით შეხვედრას გავაკეთებ, წინას არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. სავარაუდოდ სტადიონზე გავაკეთებ ჩემს ამომრჩეველთან და ისინი მე მიცნობენ, მე 51 წელი ადიგენში ვცხოვრობ. იქ დავიბადე, იქ გავიზარდე, სკოლა იქ დავამთავრე. იქ მუშაობდი წლების განმავლობაში სხვადასხვა თანამდებობაზე. და ყველა მიცნობს ფაქტიურად. ჩემი აქტიურობაც თქვენ კარგად იცით და ადიგენლებმაც კარგად იცით. ანუ თქვენ გეკნებათ არჩევნებამდე ერთი დიდი შეხვედრა. მე ძირითადად ახალციხის ამომრჩეველს ვაცნობ ჩემს თავს. რადგან ადიგენში მიგაჩნიათ რომ რა თქმა უნდა ადიგენის 80%-ზე მეც ამოვიღებ ხმებისას.
Ამის გარანტიას, რომ ძლევა და ინფორმაცია მიიღონ იმის შესახებ, რომ თქვენ პრეზიდენტობის კანდიდატი თუნდა. Патриот Алиансис წარმოადგენს, ну, აქ მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა, რომ ჩემი ხედვები და პარტიის ხედვები, აი, ძირითად საკითხებში და რამდენიმეს გამოყოფ, იმიტომ რომ დრო ეთერის დროც ალბათ არ მოგწონს სამი საშუალება დეტალურად რო ვისაუბრო, მაგრამ რამდენიმე საკითხზე მინდა შევაჩერო ყურადღება. აი, რატომ მოხდი მე პატრიოტ ალიანსი და რატო ვიყრიკენს და რატო სხვა პარტიიდან არა, იმიტომ რომ მე წეყა. აი, ძირითად აქცენტებზე მოკლედ რომ გითხრათ, იმიტომ რომ ფურცლად გავშლით გადაცემის შემდგომ ნაწილში ამ ყველაფერს, დიახ. აი, პირველი სამართლიანობის აღდგენა. დიახ. მე აი, სულ ვიბრძვი და მინდა რომ სამართლიანობა იქნეს აღდგენილი, იმიტომ რომ ის 9 წლის განმავლობაში რაც ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა და ეს ჩაიაროს უკოლოდ ისე რომ ამას შეფასება არ მოყვეს და არ აღდგეს სამართალი, ამის მომხრე არა ვარ მე. და აი, განაწყენებული ვარ და ძალიან გულიმწყდება, რომ ქართულმა ოცნებამ, რომლის აქტიური წევრიც ვიყავ მე და ერთ-ერთი დამფუძნებელი და თვითმართველობის თემატური ჯგუფის წევრი ვიყავი ცენტრალურ ოფისში დიდი ხნის განმავლობაში და ყველა მიტინგები, რომელიც იმართებოდა ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით რამდენიმე ქალაქში, თბილისი, ქუთაისი, რუსთავი, ხაშური, ახალციხეში, ყველგან ვიღებდი მონაწილეობას, მაგრამ მე მოხდა ისე, რომ ის ხალხი, რომლებიც გვერდში უდგა და ერთგული ხალხი იყვნენ, გამოცდილი პატიოსანი და მცოდნე ხალხი, იგნორირებული იქნა. ეს მარტო ჩვენთან არ ხდება, ეს ჩვენს რაიონში და მხარეში. რა არის კიდევ ის ძირითადი? ერთი სამართლიანობის აღდგენა, რაზეც, დიახ, კიდევ მეორე, ესე იგი საკადრო პოლიტიკა. საკადრო პოლიტიკა, აი, არ შემილია თქვა, ეხლა ის ხალბატონი აღარ არის მინისტრი, მაგრამ ნუ ეხლა პოლიტიკა. აი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით გავშლით ამ თემებს. მე ამ მიმართულებითაც მაქვს შეკითხვები მზად. უბრალოდ წინა საარჩევნო კამპანიის, ესე ვთქვა, თემატიკა რო ამ კი ბატონო. და კი ბატონო. მესამეც, აი, ძირითადი, იმიტომ რომ წეგანავს თქვი რომ ბევრ სერვისაო გრამთებს, მესამე ეს არის, რომ ქართველები უნდა დარჩეთ ქართველებად. ანუ ჩვენი ის გვართმევს იმე ქართველობას და არა, არ გვართმევენ, მაგრამ ის თავსმოხეული ის, რომ ესე იყოს თუ ისე იყოს თუ ეს კანონი მივიღოთ და ასე მივიღოთ და ის ჩვენი ეს ტრადიციები, რაც გვაქვს ჩვენი წინაპრებიდან და ჩვენი ადათ-წესები და ჩვენის მინდა რომ დარჩეს და არავის კარნახით რომ არ ხდებოდეს ამისი. კი ბატონო, რა შეიძლება წინა საარჩევნო კამპანიას თუ გაქვთ თქვენ დაფინანსება თუ დადიხართ სოფელ-სოფელ კარდაკარ? მე როდესაც გავიგე ეს, ნუ გვიანი იყო ბატონო გოდერძის თემა აღარ იყო მაშინ და მე გვიან მოხდა ეს ჩემი წარდგენა, თუ რამდენიმე დღის ამბავია და მე ფაქტურად რო გითხრათ, არც ამაქვს დაწყებული წინა საარჩევნო კამპანია, პლაკატები ახლა დღეს ჩამოვიდა თბილისიდან, ამის გაკვრა და ეს პროგრამის გაცნობა და ეს ჯერ არ დაგიწყეთ? არ დამიწყე ჯერ, ალბათ დავიწყებთ ხვალიდან უკვე. რა ფორმით გეგმავთ ამას, ბატონო ნიკოლოზი? ნუ ეს შეხვედრებით ამორჩევლებთან ადიგენის რაიონში, ახალციხისა და სოფლებში, ყველგან მივათ აბსოლუტურად. ამისთვის გაქვთ რესურსი ფინანსური? ნუ ახლა დიდი რესურსები ამას არ ჭირდება. ახლა ადიგენი აქვე არის 30 კილომეტრია და ეს სოფლები, ამას რო ვთქვათ, რომ რაღაც ისეთი რესურსები უნდა და ეს შეხვედრა მარტო რო ტრანსპორტირება და ეს ადგილზე უნდა მივიდეს სოფელში და იმ სოფელში ხე ხალხის მოყვანასაც ორგანიზება ჭირდება, რა რო უბრალოდ ინფორმაცია მიეწოდო რომ მოდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და ვისაც აღსრულილი რომ შევხვდეთ. რა თქმა უნდა, თუმცა მაინც ყველაფერი საბოლოოდ ფინანსებამდე მიდის, მინიმუმ საწვავისთვის საჭირო. კი, მაგის პრობლემა ფიქრობ რომ არ იქნება. ხა საწვავის პრობლემა არის. მე აკაური კაცი ვარ, აქ დაბადებული კაცი, აქ მუშაობდი, საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავ, მანამდე სამხარეო ადმინისტრაციის სამსახურის უფროსი, სამცხე-ჯავახეთის საკრებულოს ასოციაციის თავმჯდომარე, ბევრი ნათესავი მიყავს, ბევრი მეგობრები მიყავს. ხა ეს არავინ არ დამამადლისო თქვა ბენზინი ჩამოსმენოს გინდა თუ არა და
მანქანით რო ვიმოძრავოთ. ამის პრობლემა, ნუ რა ვიცი, შეიძლება რომ დავშათ ვიღაცას თხოვოთ და უბრალოდ დაგეხმაროთ და თხოვნას არ ჭირდება, ბევრი თვითონ მეუნება რომ გაიგეს რომ მე ვაპირებ აქ მაჟორიტარულ კანდიდატად რომ ვიყარო კენჭი, თვითონ თავაზობ. ნუ შემოწირულობებს გთავაზობ. არა, არა, შემოწირულობა არა, რო ქერჩი დამიდგენ წამიყვანონ თქო შესახვედრად, ან რამდენიმე ჩვენი ვინც შტაბშია ჩვენი ხალხი და რაღაცა, რომ ავტომანქანით მოგვემსახურონ, თქვა, როცა გვექნება უკვე გრაფიკი შედგენილი რომელ სოფელში, რომელ იმას შეხვედრა გვექნება რა დროს, ამის ორგანიზება. ესეც წირი ფინანსური რესურსის გამო. ალბათ მეგოდერძი, რამდენად აქვს ყველა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს თანაბრად იმისი საშუალება, რომ აწარმოოს თავისი წინასაარჩევნო კამპანია? რამდენად თავისუფალია გარემო? მე არ ვიცი ვინ როგორ და რა ტაქტიკით მუშაობს. მე ჩემი ტაქტიკა არის, ჩემი ხედვა მასმედიის საშუალებით გავაცნო ჩემს ამომრჩეველებს. 51000-ზე მეტი ამომრჩეველი არის ადიგეცსა და ახალციხეში. საკმაოდ დიდი დაფარვის ზონა აქვს, როგორც თქვენს აგერ აუწყებლობას, ისე თქვენს გაზეთს, ისე მეცხრე არც, ისე მედია ცენტრს და უკვე ფაქტიურად ამ რაიონში ჩემი ხედვები საკმაოდ კარგად იციან. მე ვხედავ ადამიანების ძალიან დადებით განწყობას შემდამ. და ეს არ ეხება ადიგენს. ადიგენი ისედაც ჩემი რაიონია და ძალიან მიყვარს. ახალციხელების განწყობა სრულიად უცხო ადამიანები ძალიან თბილად ხდებიან. როგორ ფიქრობთ თქვენ, მაიცებას მისურვებენ? ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ა როგორ ფიქრობთ, ამომრჩეველი ხმების უფრო მეტ პროცენტს მიიღებდით თუ იქნებოდით პარტიაში, რომელშიც აქამდე იყავით, თუ რომელსაც ახლა წარმოადგენთ? როგორ ფიქრობთ, ეს მოგიმატებთ ხმის რაოდენობას თუ დაგიკლებთ? მე პირდაპირ გეტყვით, მე რომელმა პარტიამაც წარმოადგინა, ანუ პატრიოტთა ალიანსმა, მე გულწრფელი ვიყავი იქაც და გულწრფელად ვაპირებდი გამარჯვებას. ისეთვე გულწრფელი ვარ. პარტიის რეიტინგზე გეკითხებით ბატონო ერთი. ეხლა მე ჩემი გადასახედიდან ბევრად უფრო მაღალი რეიტინგი აქვს დღეს თამაზ მეჭიაურის ერთიანი საქართველოსათვის, ვიდრე პატრიოტთა ალიანსთან. პატრიოტთა ალიანსთან მე უბრალოდ ეხლა თუ ამის ფორმატი მოგცემს საშუალებას, მე არ მინდა ჩემი მეგობარი ნიკო ჩავაყენო უხერხულ მდგომარეობაში. თორემ იმდენი რამე მაქვს სათქმელი პატრიოტთა ალიანსზე, შეიძლება 0 კი არა, -0-ზე ჩავომიდეთ. ეს მას შემდეგ რაც პარტია დატოვეთ, ნუ პარტია რაღაც. რაც გავშიფრე ის სქემა, რაც იქ ხდება. რაზეც კონკრეტულ კონფერენციებზე საუბრობთ, რა ხდება? უბრალოდ ხდება ფულის გაკეთება. ფულის კეთება ხდება, მეტი არა. მაგრამ იმაზე თქვენ თვითონ საუბრობდით, რომ აქ ფაქტობრივად ფინანსები არ იყო და სწორედ ამის გამო აირჩიეთ ის ფორმა, იქ არის ხო კანონიერი ფინანსები, რომელსაც მე ვითხოვდი. კანონიერ ბრუნვას ფულისას. რა ხდება? უკანონო შეწირულობებზე შტაბებს შორის უნდა მოხდეს, შტაბებს შორის უნდა იყოს კანონიერი ფულის ბრუნვა და არა ჯიბიდან ჯიბეში გადასროლა ფულის. ამას თავის დროზე ალბათ გამოძიება იქნება თუ პროკურატურა იქნება თუ CSCO თუ არის ამის უფლებამოსილი. ამას დაადგენს ყველაფერს თუ ვინ როგორ რა ფულით ხდება ამ პარტიის დაფინანსება. და საერთოდ 6 სართულიანი შენობა ვისით არის წლების განმავლობაში, ვინი ხდის ამის ქირას? ეს ყველაფერი საკითხავია რა. მე ძალიან ბევრი კითხვა გამიჩნდა ამ პარტიის ხელმძღვანელობის მიმართ. მე პირში უთხარი გენერალურ მდივანს, ინაშვილს, ქალბატონ ინაშვილს, რომ აქ სერიოზული პრობლემები გაქვთ მეთქი. პირდაპირ უთხარი, რომ აქ კრისები გყავთ მეთქი. უკაცრავად ამ ჟარგონისთვის. ცენტრალურ ოფისში კრისები გყავთ მეთქი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სამართლიანად ხდება იგნება კიდევ კოორდინაცია? ბატონო ნიკოლოზი არის ამ პარტიის წარმომადგენელი დღეს და ხო, დამასრულებიეთ ხოლმე, დამასრულებიეთ. ეხლა თქვენ ორივე ახალციხელები ხართ. ახალციხელები ხართ და მოდი დრო დავინიშნოთ მაშინ. და კავშირში ახალციხელები დრო დავინიშნოთ და დამჩაგრავთ ადიგენელს. ეს ხუმრობით ისე. დრო დავინიშნოთ, 1 წუთი გვაქვს დრო, 1 წუთი მალაპარაკეთ. 2 წუთი გვაქვს, 2 წუთი. მოკლედ რომ ბატონმა ნიკოლოზმა შემდგომ ამასაც უპასუხოს. გასაგებია, დამასრულებინეთ გენერალ მდივანს, როცა ეტყვი რომ აქ პრობლემები გაქვთ თქვენ ფინანსური, შტაბები აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებენ არც ადიგენში, არც ახალციხეში, ერთი გაზეთიც კი არ ქონათ დარიგებული თვეების განმავლობაში. ჩემმა შვილებმა დაიწყეს გაზეთების დარიგება, როგორც ადიგენში, ისე ახალციხეში და აი ზიცის ახალციხელებმაც და ადიგენებმაც და ეს სოციალურ ქსელებში არ დევს ეს სურათები. მანამდე არაფერი არ იყო გაკეთებული. ერთი ხელშეკრულებაც კი არ იყო გაკეთებული პარტიასა და ამორჩეველ შორის. დავიწყე მე. თუმცა ეს თურმე მე რაც გულწრფელად დავიწყე, ეს მათთვის მიუღებელი აღმოჩნდა. და საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი თხოვნა იყო, ძალიან ბევრი დაშინებაც კი დაიწყეს, რომ მე მომეხსნა კანდიდატურა. და მე ვთხოვდი ერთ რამეს, როგორც ცივილურად წარმოადგენთ მეთქი
საზოგადოების წინაშე, როგორც თქვენი მაჟორიტარი, ისევე ცივილურად გამომიწვიეთ მეთქი. აი ესეც კი არ გააკეთეს. Და ამისთვის გარკვეულწილად მათ პასუხებლობა დაეკისრებათ არჩევნების მერე კიდევ მეორე. როგორც შტაბის უფროს ბატონ გოჩათევდორაძეს, ისე ბატონ თავმჯდომარეს თარხან მოურავს. კი ბატონო, მადლობა. სერიოზული პასუხებლობა დაეკისრებათ. მადლობა ბატონო გოდერძი, ბატონო ნიკოლას რო უპასუხოთ, იმიტომ რომ სერიოზული ბრალდებებია, ბატონო გოდერძი საუბრობს, იმაზე, რომ შტაბებს შორის არ ხდება, ესე ვთქვათ, ურთიერთობა ისე როგორც უნდა ხდებოდეს, ის ფაქტობრივად საუბრობს უკანონო შეწირულობებზე, თანხების არასწორად მოძრაობაზე და ასე შემდეგ. რას უპასუხოთ? მე ამის დადასტურება შემიძლია არგუმენტირებულად რო იცოდეთ. მე ამის დამტკიცება და დადასტურებას რა თქმა უნდა ვერ შევძლებ, მაგრამ შემიძლია გითხრათ ერთი რაღაცა, რომ მე როგორც ხან გითხარით, რა თქმა უნდა შეხვედრები მექნება შტაბის ხელმძღვანელებთან, ადიგენის და ახალციხის ორივე შტაბის და მექნება ამ თემებზე საუბარი და თუ რაღაცა პრობლემებია, იმათი გაშვების პრობლემაც არ მექნება, რომ ორივე მათგანი განთავისუფლდეს, მაგრამ რა შეიძლება? ფიქრობთ რომ ამის საფრთხე არსებობს? არ ფიქრობ, მაგრამ აი ხა ბატონ მოგოდერძიმ რა ხან ბრძანა, მე ამას გადავამწყებ რა თქმა უნდა და ცენტრალურ ოფისში დავუკავშირდები, რამე პრობლემა ხო არ არის. მე არ მგონია რომ რამე ცენტრალურ ოფისთან რაღაცა პრობლემა იყოს ამ საკითხებზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც გადავამოწმე და ფიქრობ, რომ ეს არ უნდა იყოს პრობლემა. მადლობა. თქვენს წინას არჩევნო, ასე ვთქვათ, დაპირებებსა და პროგრამაზე რომ გადავიდეთ, რიგით პირველი, რომელზეც ფაქტობრივად ყველა მაჟორიტარ დეპუტატთან გვიხდება საუბარი, ეს არის ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ფონი და უმუშევრობის პრობლემა. ბატონო გოდერძი, თქვენ როგორ აპირებთ, თქვენი პარტია როგორ აპირებს ამ პრობლემის მოგვარებას და სამუშაო ადგილების შექმნას და ქვეყნის ამ მდგომარეობიდან გამოყვანას? მე პირველ რიგში მინდა დაგიზუსტოთ, რომ მე არა ვარ ამ პარტიის წევრი. გასაგებია, თუმცა თქვენ ამ პარტიიდან იყრით კენჩდა. მე მაჟორიტარი კანდიდატი ვარ, უღმესი მადლობა ბატონ თამაზ მეჭიაურს, რომ ამ ნდობა გამომიცხადა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე მე პარტიის წევრი არა ვარ, ამიტომ პარტიაზე მე პასუხს ვერ ვაგებ, მე ვაგებ ჩემ თავზე პასუხს. და მე რას გავაკეთებ, მე კონკრეტული შეხედულება. მე რას გავაკეთებ? პირველ რიგში, რაც თავიდანვე მქონდა მოსაზრება, თავიდანვე ჩემს გონებაში ჩამოყალიბდა ესეთი მოსაზრება, რომ მე თითეულ ამომრჩეველთან ვდებ კაცურ ხელშეკრულებას, იმიტომ რომ მე არა მაქვს იმის საშუალება, რომ რაღაცები დავბეჭდო, ნოტარიუსით დავადასტურო, თითეულ ამომრჩეველთან, რომ პირველივე სამი თვის განმავლობაში ჩემი არჩევიდან თუ ერთი ამომრჩეველიც კი, სულ ერთია ის, მე მომცა ხმა თუ არ მომცა, მოვა და არგუმენტირებულად იტყვის, რომ მე მივაკითხე გოდერძი კუბლაშვილს და მან არანაირი რეაგირება არ გააკეთა ჩემ პრობლემაზე. მე არ ვამბობ, რომ ამ პრობლემას გადაუწყვით. კი ბატონო, დასაქმებასთან დაკავშირებით რომ ვთქვათ, ბატონო, დამასრულებია ძალიან ხო. მნიშვნელოვან რაღაცას ვამბობ. დიახ. პირველივე სამი თვის განმავლობაში თუ ერთი ამომრჩეველიც კი იტყვის, რომ უგულისყიროთ მოგვისმინა გოდერძი კუბლაშვილმა და არ დაგვიდგა გვერდში. მე არ ვამბობ, რომ გადაუწყვეთ საქმეს. პირველივე სამი თვის მერე მე წერ განცხადებას, ამას ვამბობ პატიოსან სიტყვას, წერ განცხადებას და მოვდივარ პარლამენტიდან. და მთელი 4 წელი ყოველ სამ თვეში კაცურ ხელშეკრულებას დაუდებ მე ჩემ ამორჩეველს. ანუ სიტყვაზე უნდა გენდონ, კაცურ სიტყვაზე უნდა გენდონ ჩვენ ამორჩეველს. ჭირსადალ ხინს, ყველას ჭირსადალ ხინს მე გავითავისებ ისე, როგორც ჩემი ოჯახის წევრს. მადლობა, რა შეიძლება დასაქმებასთან დაკავშირებით რა შეხედულება გაქვთ, როგორ შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა ქვეყანაში? მე კიდე გავიმეორებ მას, ჩემი სამი პრიორიტეტი არის განათლების სისტემის კარდინალური შეცვლა, ადამიანის უფლებების დაცვა, რომელიც ფეხქვეშაა გათელილი მთელი 9 წლის განმავლობაში და ეს 4 წელიც იმ ნაცების გადმონაშთები თელავენ და თელავენ ადამიანის უფლებებს. და მესამე, რაც მთავარია, მთავრობის საქმეში არც ადგილობრივ დონეზე, არც რეგიონულ დონეზე და არც ცენტრალურ დონეზე არ ჩარება ხოლოდ კონტროლი, საბიუჯეტო კონტროლი. დეპუტატის საქმე არ არის დასაქმება. დეპუტატის საქმე არის კანონშემოქმედებითი მუშაობა და საბიუჯეტო კონტროლი. აი ამას გავაკეთებ პატიოსნად, თუ ვინმეს რამე აქვს მოპარული, კეთილინებოს და მოიტანოს ბიუჯეტში, მოინანიოს და მერე კანონის წინაშე აგოს ყველამ პასუხი. ამ წლების განმავლობაში ვისაც რა აქვს? მადლობა. გადაცდომა. მადლობა ბატონო. აი ეს არის ჩემი საარჩევნო პროგრამის ძირითადი არსი. ბატონო ნიკოლას, თქვენ აცხადებთ, რომ თავი რამაც გაგაერთიანათ პარტიაში, რომელსაც წარმოადგენთ და ემთხვევა მისი ხედვა თქვენს ხედვას, ეს არის სამართლიანობის აღდგენა და ასევე თქვენ გარკვეულად ამ კონტექსტში საუბრობთ საკადრო პოლიტიკაზეც. რა გაქვთ მხედველობაში, გარკვეულწილად კი გააჟღერეთ ამის შესახებ
გადაცემის დასაწყისში, მაგრამ უფრო კონკრეტულად რო გითხრათ და როგორ აპირებთ მოკლედ ამ ხარვეზის გამოსწორებას, იმიტომ რომ თქვენ ამას ხარვეს უწოდებთ. კი ბატონო. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აი რატო გადავწყვიტე მაჟორიტარ დეპუტატად რომ მეყარა კენჭი. იმიტომ გადავწყვიტე, რომ პარლამენტში მინდა მოხდეს და ჩვენი რაიონიდანაც, ანუ ახალციხიდან და ადიგენიდანაც ღირსეული დეპუტატი რო ყავდეს. და მთლიანად საქართველოს პარლამენტში რო იყო ღირსეული დეპუტატები. ანუ რა მარ შეხედულებაში არ მინდა რომ იყოს ჩვენი პარლამენტი როგორც ნოტარიალური კანტორა. ვისაც ვინც ეტყვის რომ ეს კანონი უნდა მივიღოთ და ხელი აწიონ და ხარდაჭერა. აი მაგალითისთვის მოვიყვანთ თუნდაც კადრებთან შეხებაში თავდაცვის მინისტრი ვინ ყავდა, ხო? რას გულისხმობთ? კალბატონინეთის გულისხმობთ. კი, ხიდაშელი, აი როგორ შეიძლება? მე მაგათად პარლამენტში რო ყავდი. აი რა პრინციპით და რა მოტივით უნდა დაინიშნოს ადამიანი? ეს პოლიტიკური თანამდებობის პირი იყო. პოლიტიკური თანამდებობის პირია. ანუ ჩვენ ქვეყანას, როცა დაკარგულია ტერიტორიის 22% და ესეთი მდგომარეობა ქვეყანაში და მანამდეც მინისტრი იყო განთავისუფლდა პრობლემები, ათასი პრობლემები, ესეთი რომელსაც მაინც რა პრეტენზია გაქვს კალბატონინასთან, რას გულისხმობთ? აგებაში არ არის თავდაცვის სისტემა რა არის და თავდაცვა რა არის და ესეთი პიროვნება. Ну ეს მაგალითისთვის მოვიყვანე ახლა. ეგა თუნდაც ავიღოთ პრემიერ-მინისტრი ყოფილი. ბატონი ირაკლი ღარიბაშვილს გულისხმობთ? ღარიბაშვილი მოიყვანეს დასვეს. იმუშავა კაცმა, რაღაცა ისწავლა, რაღაცა გამოცდილება მიიღო და მე ისე გაუშვეს, თვითონაც ვერ გაიგო, არ რატო დანიშნეს, არ რატო გაანთავისუფლეს და ეს მაგალითები მოყვეს და ასეთი რამდენია. აი საკადრო პოლიტიკა. საერთოდ ვინმე მიცის საკადრო პოლიტიკა რა არის და რას ნიშნავს? აი რისგან შედგება საკადრო პოლიტიკა? ვინმე ნეტა იყოს ვინმე ამ თავი? თქვენ პარლამენტი ამტკიცებს მთავრობას. თქვენი დასამტკიცებელი იქნებიან მინისტრები და საინტერესოა აი თქვენ რის მიხედვით იხელმძღვანელებთ ესე რომ კომპეტენციის მიხედვით, პატიოსნების და კომპეტენციის განათლება უნდა კონდეს. მე ერთი პერიოდი ახლა არ მინდა შორს წავიდე, მაგრამ მუშაობდი ისეთ თანამდებობაზე, გოჩა მაჩაი ცნობილი ფეხბურთელი პიროვნება, საპატივცემლო პიროვნება, უბრალოდ ჰუმანიტარული განათლება ჰქონდა და უნდა დანიშნულიყო ისეთ თანამდებობაზე, ინჟინერი უნდა ყოფილიყო და უარი უთხარი, რა ვიცი, ვინ არ მთხოვა და ვინ არ მოვიძვლე და ვინ და უარი უთხარი და აი პარლამენტში უნდა იყოს ისეთი პიროვნება, რომ რაღაც პრინციპები ქონდეს, შეეძლოს ამისი ის ვიღაცის ნათქვამზე კი არა. ხოდა ან თუნდაც ან დღეს არიან ხელმძღვანელ თანამდებობებს ესეთი ადამიანები, როგორცაც თქვენ გულისხმობთ, რომლებსაც არც კომპეტენცია აქვთ, არც განათლება. ძალიან ბევრია, ხო, მე ჩამოთვალე რამდენიმე, ხო, თავრობის მეთაური რო ეგეთი დაინიშნება, გამოუცდელი ბიჭი და საერთოდ რო აზი არ არის ბანკიდან, ახლა მე არ ვაკადრებ რო ხელის ბიჭი თქო, მაგრამ მთელი პრესა და ტელევიზია რო ბიზნეს ხელის ბიჭი იყო და დანიშნეს პრემიერ, ახლა მაგრამ მე პატის ღარიბაშვილს, იმიტომ რომ მან გარკვეული კვალიფიკაცია გამოცდილება და ის მიიღო, პრინციპულობას გამოიჩინა ისეთ საკითხებში, რაც ქვეყნისთვის იყო საჭირო. კი ბატონო, მოკლედ თქვენი ხელმძღვანელი კომპეტენციისა და განათლების აი ერთ მაგალითს მოვიყვანთ თუნდაც და ქართულ ოცნებაზე მე რატო ნაწმენ წეღან აღნიშნე რა იქ ქართულ ოცნებაზე საკადრო პოლიტიკა არის ძალიან მდგომარეობაში, აი მაჟორიტარების შერჩევა ეხლაც და ადრეც, აი წინ არჩევნებზე როგორ იყო, აი მე ახლა მაჟორიტარი ვინც ყავს ქართულ ოცნებას რა პრეტენზია გაქვთ მასთან? გეტყვით, აი ძველს ვიტყვი და მე ახალზე ვიტყვი. ხო, ცოტა მოკლედ თუ შეიძლება, ორი კითხვა მაქვს და ძალიან მინდა რომ ორი კითხვის დასმა მოვასწრო. წინ არჩევნებზე ჩემზე გადაწყდა რომ თქვენ იქნებითო მაჟორიტარი დეპუტატი ახალციხის რა მაშინ ქართული ოცნებიდან უნდა ყოფილიყო 2012 წელს გადაწყვეტილი იყო და ჩემი კანდიდატურა მითხეს წაბძანეთ ახალციხეში, მონახეთ პიროვნება, ვინც გამოგადგებოთ რომ შტაბის უხელმძღვანელს ამოვედი აქ და რამდენიმე დღის მერე ვიღაც კუტალაძე, გურამ კუტალაძე იყო ეს კუტალაძე და ახალციხის უნივერსიტეტში პროფესორი გახდა. ახალციხის უნივერსიტეტში წლების განმავლობაში. წლების არა, ნუ რამდენიმე თუ მუშავია, მაგრამ არა აქ მნიშვნელობა. თუნდაც წლების კუტალაძეს აშეხება ქონდა გარდა უნივერსიტეტის. თქვენი წარდგენა რატომ არ მომხდარა 2012 წელს? არ ვიცი, ხო და მაგას ვიცახე. რა შეხება ახლა? ეხლა ეხლა გაუკეთე ზუსტად როგორც გავიგე მე, ეხლა ზუსტად არ ვიცი, არ ქონდა შეხვედრის და საუბრის ბატონ პარუნაშვილს. იგივე წინა დღეს უთხესო თქვენი კანდიდატურა იქნებოდა, მეორე დღეს
აი ზუსტად ესე. რითი ხსნით ამ მომენტს ბატონო ნიკოლოს თანხმდებიან ფაქტობრივად როგორც თქვენ საუბრობთ ერთზე და ბოლო მომენტში ასახელებენ მეორეს. რასთან გვაქვს საქმე, რატომ ხდება ასე, როგორც ვფიქრობთ თქვენ? ჩემთვის გაუგებარია და მაგაზე პასუხს ვერ გაგცემ, მაგრამ დავამთავრებ იმ თემას. ესე იგი და კუტალაძე ხო თქვენ ძანებთ რომ უნივერსიტეტში, მაგრამ მე საკრებულოს თავმჯდომარე ვიყავ, აქ დაბადებული გაზრდილი და განათლებაც მაქვს უნივერსიტეტი, პოლიტექნიკური ინსტიტუტი და სადარმე მუშავია და რაღაც პატიოსნად და მე მოხმარებული დამოკიდებულება არ ქონია არ ჩემი ხალხის და ჩემი ქვეყნის მიმართ, პატიოსნად მემსახურებოდი ყოველთვის. ესეთი პიროვნება და ეს პლუსად ის თქვენს რომ ვითომ უნივერსიტეტში მუშაობდა, მაგრამ უნივერსიტეტის რექტორი მერაბ ბერიძე და პლუს 6 თანამშრომელი კიდე ჩემი საკრებულოს წევრი იყო, მე როცა თავმჯდომარე ვიყავი. კი ბატონო, რა შეხება მიმდინარე? ეხლანდელი მე წეღან გითხარით რომ ერთ-ერთი დამფუძნებელი ვიყავი ამ პარტიის და თემატური ჯგუფის თვითმმართველობის წევრი და აქტიური ის ვიყავი და ხა რა პრინციპით შეარჩიეს რატო თქვათ ის და რატო დაგეთავს გიორგი კოპაძეს ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს მოგების და გამარჯვების შანსი? ან ის თქვენთვის რამდენად არის ძლიერი კონკურენტი ბატონო ნიკოლოზ? ნუ ახლა მე არ მინდა ვინმეს თქვა რომ ან მე ბევრი ის შანსი მაქვს იმას. ეს თქვენი პოზიცია ეს გამოჩნდება არჩევნების შემდეგ დავინახავთ. ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება დარჩენილ დროზე და მე ფაქტიურად ხვალიდან უნდა დავიწყო მუშაობა. როგორ ვიმუშავებ ხალხთან და მოლოდინი დიდი მაქვს, იმიტომ რომ მე წეღანაც ვიდა ახლაც ვამბობ აქ დაბადებული კაზდიო, სკოლა აქ და პირველი საშუალო სკოლა დავამთავრე. პარლამენტში მუშაობდი თვითმმართველობის და რეგიონული პოლიტიკის კომიტეტში. მერე წამოვიდი სამხარეოადმინ სამსახურის უფროსი ვიყავი საკრებულოს თავზე, სამსახურის საკრებულოს დაჯილდოებული ვარ ღირსების ორდენით, ადგილობრივი თვითმმართველობის და მმართველობის ორგანოების ფორმების დახვეწაში და სოციალურ-ეკონომიკურ განვითარების შეტანილი წვლილისა და ნაყოფიერი საზოგადოებრივი მოღვაწეობისათვის. კი ბატონო, მე ვიგულისხმე ეს იმ დროს არა სააკაშვილი რო არიგებდა. აი იმ დროს როცა თითო და ძალიან ჩემი შეკითხვა მდგომარეობდა იმაში, რამდენად იყო ქართული, რამდენად არის ქართული ოცნების კანდიდატი თქვენთვის ძლიერი კონკურენტი, თქო ამაში მდგომარეობდა ჩემი შეკითხვა. ქართული ოცნება იმის შემდეგ, როდესაც არაღადგინა სამართლიანობა და პირიქით უსამართლობაში და დამნაშავე პარტიასთან სისხლის სამართლის დამნაშავესთან რო კოაბიტაციაში შევადა, იმ უხეშადო ჩაეხუტება და იმათ ნაციონალებს რო ნიშნავენ თანამდებობებს და ნაციონალებს, მე იმ პარტიის აღარ მწამს და არანაირის არ მაქვს ინტერესი. მადლობა ბატონო გოდერძი. თქვენ ახსენეთ რომ ერთ-ერთი ძირითადი, რაზეც თქვენ მუშაობის პერიოდში ყურადღებას გამახვილებთ, თუ მოხდებით საქართველოს პარლამენტში, იქნება ადამიანის უფლებების დაცვა და არ შემიძლია ამ კონტექსტში არ გკითხოთ, მიდმეტეს თქვენ როცა ხართ ჩემს ესე ვთქვათ, ჩვენი გადაცემის სტუმარი, მუსლიმი თემი, მათი უფლებები, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს სხმაურიანი აქციები, რომლის ერთ-ერთი ორგანიზატორიც თქვენ ბრძანდებოდით. ძალიან პირდაპირ რომ გვიპასუხოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გოდერძი კუბლაშვილი უნდა ჰქონდეთ თუ არა სხვა რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლებს საქართველოში სალოცავების აშენების უფლება? მე ესე დავიწყებდი რა, მე პირადად და პიროვნულად არც ერთ მუსლიმთან არ მაქვს საპრეტენზიო არაფერი. პიროვნულად ყველაფერი ეხება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. მე გუშინ მე მგონი კომენტარი დავდე, თქვენი საფრთხის კარიბჭის თემა იყო, იქ მუსლიმებს რომ მიულოცეთ, ბარი ყურბან ბაირამოი, დღესასწაული, მეც მიულოცე და გულწრფელად უსურვე რომ ჩვენი სამშობლოსთვის ეღვაცათ მათაც და ჩვენს. იქ ეწერა რომ ღმერთი ერთია და ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით მივიღოთ. რაც შეეხება სალოცავების მშენებლობას ბატონო გოდერძი? რაც შეეხება სალოცავების მშენებლობას, მე ისევ შეგახსენებ 2 თუ 3 წლის წინ თქვენთან გავაჟღერე ინტერვიუში სამხრეთის კარიბჭესთან, სადაც მოვითხოვე სახელმწიფო კომისიის შექმნა, როცა იყო მოხის მეჩეთის თემა და პრობლემა იყო იქ. მე მოვითხოვე სახელმწიფო კომისია, სადაც დაკომპლექტდებოდა როგორც მუსლიმი. კი ბატონო, ეს კომისია არსებობს, ვიცით რომ არსებობს ბატონო გოდერძი. თუ არ გინდათ რომ მე დამასრულებინოთ, მაშინ აღარ მომიწვიოთ, ძალიან გთხოვ. კი ბატონო, მე გასაგებია, რასაც უბრალოდ მასლით საუბარს მე მინდა ამორჩეველს. მინდა რომ ჩაგეკითხოთ ბატონო გოდერძი. მე მინდა ამორჩეველს. ეს კომისია მუშაობს, ხო? ერთი წუთი. და მუშაობს. მე მინდა ისტორია მოხეს კომისიის. ისტორია მოხეს და დრო დავინიშნოთ. შენობისთვის ბატონო გოდერძი. რასაც ბატონ ნიკოს აძლევ დროს იმდენი მომეცით მე. რა თქმა უნდა, მე არ მაქვს იმის ინტერესი რომ მე მეტებოდა გიკითხოთ და რომელიც არ გინდათ რომ გიპასუხოთ, მაშინ ნუ მომიწვევთ. მე ხო არ
არ მithkhovia თქვენთვის მომიწვიეთ მეტი. კი ბატონო, ჩვენ მithkhovia და მადლობა რომ მოგწანეთ. თუ მომიწვიეთ, მაცალეთ საუბარი. კი ბატონო, გისმენთ და შეგძლებთ ამას. შევთანხმდეთ, დრო დავინიშნოთ, მე არც ერთ წამს არ გადავაცილებ იმაზე მეტ დროს, რაც ბატონ ნიკოს აქვს. კი ბატონო, გისმენთ. მოხის მეჩეთის თემა იწოდა მთელმა საქართველომ და მთელმა მსოფლიომ გაიგო და იქ რამხელა პრობლემები იყო. სწორედ მე თქვენთან პირადად გავაჟღერე ეს თემა რო სახელმწიფო კომისია მოვითხოვე. იქ უნდა დაკომპლექტებულიყვნენ როგორც ჩვენი საპატრიარქოს წარმომადგენლებიდან, ისე მუსლიმთა თემიდან. და მუსლიმი თემი ამას დაეთანხმა სხვათა შორის. თუმცა რეგიონის მაღალი თანამდებობის პირები ამის გამო განაწყენდნენ. და თუ განაწყენდნენ, ცივიწყალი დალიონ რა, ბევრი გვაქვს სამცხე-ჯავახეთში ცივიწყალი. თუ არიციან სად არის ცივიწყალი, მე ვასწავლი იმ ადგილებს. და მოვა მაგის დროც. დიახ, რა შეიძლება თემას. შეიქმნა სახელმწიფო კომისია სწორედ ჩემი მოთხოვნის საფუძველზე და მუსლიმი თემის ამას დაეთანხმა, შეიქმნა სახელმწიფო კომისია, სამთავრობო კომისია, სადაც არიან მთავრობის წევრებიც, მუსლიმთა თემის წარმომადგენლები, სხვათა შორის იმაზე მეტი ვიდრე საპატრიარქოს წარმომადგენლები და სწორედ ამ საკითხებს აი ეს კომისია გადაწყვიტავს მთელი საქართველოს მასშტაბით და არა მარტო ჭელაში, მოხეში და ასე შემდეგ. გასაგებია. ამიტომ მივცეთ ამ სახელმწიფო კომისიას ჩვენ უფლება, რომ გადაწყვიტოს ისე, როგორც ჩათვლის საჭიროდ და კონსენსუსით. სწორედ ამაზე შეთანხმდნენ პირველივე სხდომაზე, რომ კონსენსუსით გადაწყდება ამ კომისიაში ყველა საკითხი. შეიძლება გკითხავთ. რაც შემეხება მე? დიახ. მე გეგმავ, მიდის კონსულტაციები ეხლა ძალიან მაღალ დონეზე მუსლიმ თემთან, რომ მე ვაპირებ შეხვედრას ამ ადამიანებთან. და როგორც ყოველთვის მითქვია, მე ვაპირებ კაცურ შეხვედრას ამ ადამიანებთან. კონსულტაციები რასთან დაკავშირებით? ბეგოდერცი. აი ამ მუსლიმ თემთან, მუსლიმ მრევლთან შეხვედრაზე. დიახ. მუსლიმ თემთან შეხვედრაზე სავარაუდოდ კონსულტაციები გაქვთ იმისთვის, რომ შევხვდეთ მუსლიმს. სავარაუდოდ მომავალ პარასკევს მე შევხვდები პირდაპირ წელის მეჩეთთან, შევხვდები მუსლიმ მრევლს და ჩვენ იქ ვილაპარაკებთ, ჩვენ ერთი რაიონის შვილები ვართ. ჩვენ მეზობლები, მეგობრები. რა შეიძლება საოცრების ჩვენებლობას ძალიან მინდა რომ შეკითხვაზე მიპასუხოთ, რომ მე თქვენი არა, თუ შეიძლება კითხვის და მის საშუალებას მოგვიყენოთ. საოცრების საკითხს გადაწყვეტავს სახელმწიფო კომისია. სწორედ ეს სახელმწიფო კომისია. აშენება თუ არა აშენების, მე ამას ვერ გადავწყვეტავ. ვერც პარლამენტი გადაწყვეტავს. შეხედულება მაინტერესებს ხოლმე. პრემიერი გადაწყვეტავს. ხო რომ იყოთ ამ კომისიის წევრი ბატონო გოდერძი, რასაუწევდით ხელს აშენებას თუ არა აშენებას? მე არა ვარ ამ კომისიის წევრი. როცა ვიქნები ამ კომისიის წევრი, მაშინ გაგცემთ პასუხს. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თუ ნუ არჩეული დეპუტატი თუ იქნებით? კანდიდატი არ ბრძანდები, მაგრამ დეპუტატი არ არის იმ კომისიის წევრი. არსებობს სახელმწიფო სტრუქტურა. სახელმწიფო სტრუქტურა ხო არსებობს? კი ბატონო, გასაგებია თქვენი პასუხი. დიახ, გასაგებია. მადლობა. მეგონი გასაგებია. ბატონო ნიკოლოზი, იგივე შეკითხვაზე მინდა თქვენი პოზიცია მოვისმინო. თქვენ მithumetes თუ მოხეს მკვიდრ ბრძანდებით, კიდევ უფრო ჩვენზე უკეთ იცით. იქ არსებული პრობლემები, მithumetes იქ ბოლო დროს თემში არსებული დაძაბული ვითარება და ეს საკითხი ახალციხე ადიგერის მაჟორიტარულ ოლქში ერთ-ერთი აქტუალური საკითხია. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა ჰქონდეთ თუ არა რელიგიურ უმცირესობებს სალოცავების აშენების უფლება საქართველოში? კი ბატონო, გიპასუხებთ. აი მოხიდან დავიწყოთ, მოხეს რაც შეეხება, სულ რამდენიმე ათეული წლის წინ ერთი მუსლიმი არ ცხოვრობდა მოხეში. სულ ცხოვრობდნენ რაჭველები. და არც ერთ დონეზე, საერთოდ აი მოსაზრების დონეზეც არ ყოფილა ეგ საუბარი, ან ვინმე ესე თქვა, რომ ეს იყო მუსლიმანური სალოცავი. კი ბატონო, ჩვენ შენობის წარმომავლობაზე არ ვსაუბრობთ, უბრალოდ აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ მომავალში ამ მიმართულებით ქვეყანაში. კი ბატონო, ეს ხე რო თქვა პროცესების განმიტება. არ არის ეს მარტივი თემა, ეს თული თემა, მაგრამ აი მე როცა ვსვავ საკითხს, რომ საკადრო პოლიტიკა, აი საკადრო პოლიტიკა არ მთავარი და ის წვიტავს ამ საკითხს. ანუ მინისტრები უნდა იყონ კომპეტენტურები. თუნდაც აი მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, მინისტრი, ახლა ჩვენი პარლამენტი, აი რომელიც იყო, არანაკლები კომპეტენცია აქვს დეპუტატს, რომელიც ხელშვით არის გარკვეული გადაწყვეტილებების მიღება და სწორედ შესაძლებელია რომ თქვენ გახდეთ დეპუტატი და აი ამიტომ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. მაგას მომბ, ზუსტად აი ზუსტად მაგას ვამბობ მეც. აი როდესაც არ არის კომპეტენტურები ეს თანამდებობის პირები, ხო? მაშინ წარმოიშვება ეს პრობლემები. აი იგივე თუნდაც საგარეო საქმეთა მინისტრი, თუნდაც თავდაცვის მინისტრი და ასე შემდეგ. ყველა დონეზე ეს ხდება. ხო და არ უნდა იყოს პარლამენტი ნოტარიალური კანტორა და უნდა იყოს ამასრულებელი ხელისუფლების კონტროლი და ყველაფერი და ეს შესასწავლი თემაა. აი რამდენი მუსლიმი ცხოვრობს? ამდენ მუსლიმზე რამდენი სალოცავი აქვს მუსლიმანური? თუნდაც ერთი მუსლიმი რო ცხოვრობდეს, უნდა ჰქონდეს თუ არა მასთან? რამდენი ქრისტიანი ცხოვრობს სტამბულში, სიტყვაზე, სტამბულში რამდენი ქრისტიანი ცხოვრობს? ქართველი ქრისტიანი აქვს სალოცავი იქ?
ან თუნდაც სხვაგან. უნდა ჰქონდეთ თუ არა? ან აჭარაში. არა, უნდა ჰქონდეთ, კი ბატონო, ჰქონდეთ. ჩვენ ქართველები ტოლერანტი ხალხი ვართ და ქართველები ყველას ვაძლევთ უფლებასო, ყველაფერი ჰქონდეთ. მიწას გავყიდოთ, მიწა ერაყელმა იყიდოს, ინდუსმა იყიდოს, ყველამ იყიდოს. ჩვენ გვინდა რომ იყიდოს ყველამ, ყველა შემოვიდეს, ყველამ წაიღოს ის. მაგრამ მე მქონია ძალიან ხშირად სხვადასხვა ქვეყნებში ყოფილვარ და ვიცი რა სიტუაცია, აბა, ან თუნდაც ირანში, თუნდაც თურქეთში, თუნდაც სხვაგან, აბა, ერთი ქართველმა იყიდოს, ან ერთი პატარა მაღაზია, ან ერთი პატარა მიწას ვინ იცებს, ან სალოცავს ვინ ააშენ. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს. თქვენ აი ძალიან კონკრეტულად რომ იპასუხოთ, აუწევთ ხელს თავშოთ რომ გეკითხებოდნენ თქვენ და წდებოდეს ეს საკითხი სალოცავების აშენებას თუ არა? არა, ესე კონკრეტულად რომ აი სად აშენდეს, რატო აშენდეს, ესე მარტივად ზოგადად სამწუხაროდ შეგვიძლია ზოგადად კი ბატონო აუწევ ხესო აშენდეს და რამდენია აშენებული ქვემოქართში იმდენი სალოცავები აშენდა რომ არ ვიცი სათვალოები არ აქვს ზოგადად აუწევ ხეს ზოგადად მაგრამ დანარჩენი გასაგებია იქ ყველაფერი კანონის მიხედვითაა გასაწერი მაგრამ აქ ძალიან ღრმად უნდა ჩავიხედოთ საიდან მოდის ეს ინიციატივა ვისი ფინანსებით შენდება ვისი ფინანსებით შემოდის ეს ყველაფერი და როდესაც პრემიერ-მინისტრი თურქეთის ყოფილი თუნდაც ამბობს რომ ჩვენ აღარ გვინდა იარაღი და დაპყრობა სხვა ქვეყნების სხვა მეთოდებით დავიპყრობთ და შევალთ იქ ერთ კვადრატულ მეტრ ხალიჩას დავდეთ და ვილოცებთ და ის ჩვენი ტერიტორია იქნება და ასე შემდეგ და ახლა ну, ბევრი საკითხებია. მე ახლა სამხარეო ადმინისტრაციაში რომ მუშაობდი, სამსახურის უფროსი ვიყავი და ჩემ კომპეტენცია შედიოდა ეს ადაგანის გუბერნატორის ჩამოყვანა, წაყვანა, ჩვენები დელეგაციის ასვლა წამოსვლა და მქონდა შეხება იქ საუბრები და რაღაცა და იქ ქართველი ბიჭი იყო შუა აზიიდან ჩასახლებული იქ თურქეთის მხარეს, რომელიც თარჯიმის მოვალეობას ასრულებდა გუბერნატორის, აი ხან ნასუხ ბეიოღლი იყო, მაშინ გუბერნატორი და მკითხე მეთქი საიდან ის ქართველი და მე ქართველი ვარო წარმოშობით, ოშორიდან იყო იმისი მშობლები, პაპები და ესენ გადასახლებული შუა აზიაში. ხო და მოკლედ მითხრა რომ ესე კრასნოდარში რომ წამოვიდნენ შუა აზიიდან, მე ეს ფერგანის ამბები რომ დატრიალდა და გადმოვიდნენ კრასნოდარში, მერე თურქებმა ჩაასახლეს და აი აქ ჩვენ საზღვრის პირას აქ ახლოს ასახლებენ სულ განასხვაგან სადმე გაფანტულად ან იქით შორს აი საზღვრის პირას მაგრამ შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ არ არის გამორიცხული რომ ისეთი სერიოზული პრობლემა წარმოიშვას მითუმეტეს ნაციონალურმა მოძრაობამ აი ეს რა პრობლემა წარმოიშვას ბატონო ნიკოლას კულტურის მინისტრი ქონდა ის რომ ეს სადაც არის ეს მეჩეთები და ის სადაც იყო ადრე ხო ეს კულტურული მემკვიდრეობის ეგრეთ ხო ვიგრძნობთ რომ ეს ეროვნულ საფრთხეს ქმნის ამას გულისხმობ აი მაგას ვამბობ რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიაო და ეს უნდა აღვადგინოთ და ხო ზეგ არ არის გამორიცხული რომ მე იმათმა წინაპრებმა თქვან პრეტენზია რომ ჩვენი წინაპრები აქ ცხოვრობდნენ ანუ თქვენ ამაში საფრთხეს ხედავთ პრემიერ-მინისტრი პირდაპირ ამბობს, მე კი არ ხედავ, პრემიერ-მინისტრი ამბობს ამას და თუნდაც ბათუმში ავიღოთ, ეხა ხომ არ ბნელა რა? კი ბატონო, ბათუმი კიდე სხვა თემაა. არა, ამას ეხება, ამას ეხება, ანუ ფირმა. კი ბატონო. არის გახსნილი სასტუმრო კაფე, რესტორანი. ბათუმის მეჩეთი კიდე სხვა თემაა. არა, მეჩეთს არ ვიძახი. აი რესტორანია, კაფეა გახსნილი, სადაც ასაქმებენ თურქებს, კაციშვილი არ შედის, არა აქვს მუშაობა, წამგებიანია, მაგრამ ასაქმებენ თურქებს და სახელმწიფო უხდის ფულს. დოტაციაზე. კიდე ეს კიდე სხვა თემაა. არა, რთული საკითხებია. მე იმიტომ ვამბობ, რომ ესე მარტივად აუწევ ხეს, არა აუწევ. მე პარლამენტის წევრი რო ვიქნები, ანუ იქ არის სამსახურებია, იურიდიული სამსახური, 1000 სამსახური. კი ბატონო, ჩვენ კონკრეტულად ამ შემთხვევაში თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს საფრთხესთან და ამას უნდა მუშაობა და ეს ქართველები, ქართველები არიან, ხო ეს ჩვენი მუსლიმები. ამათ საიდან იმართებია, ვინ მართავს? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ იმართებიან? გარკვევა უნდა მეთქი ვამბობ. კი არის, მე კი არ ვამბობ რომ იმართებიან. ანუ გარკვეულად ეჭვდებარება თამაში, რადგან ამ შეკითხვას სვამთ. უცებ მომუნდათ ეს აქამდე კაციშვილს ხმა არ ამოუღია იმაზე და ეხლა უცებ მომუნდათ სალოცავის აშენება, უცებ მინარეთის. თქვენ გქონია ჩემ შეხვე, აა თუმცა თქვენ უკვე გითხარით რომ მუსლიმ კერატა ჯერ არავის აღშეხვე. მე მეკითხება ყველა შეხვდები და ყველას დაველაპარაკები. კი ბატონო, საშუალებას. დაახლოებით ამ თემასთან კავშირში ბატონო გოდერძი კიდევ ერთი შეკითხვა უნდა დაგისვათ, ეგონ ცოტა მოკლედ რომ გვიპასუხოთ, თორემ იწურება ჩვენი გადაცემის რომ რეპატრირებულ მესხებთან დაკავშირებით მინდა გკითხო, ძალიან ბევრი რეპატრირებული მესხი ცხოვრობს როგორც ადიგენში, ისევე ახალციხეში. მათ ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. პირველი რაც არის, ეს არის ის რომ არ აქვთ მოქალაქეობა, ამის გამო ვერ მუშაობენ, მათ შვილებს არ აქვთ სკოლაში დაფინანსება, ანუ სკოლები ვაუჩერს ვერ ღებულობენ. როგორ ფიქრობთ, ეს საკითხი როგორ უნდა გადაიჭრას? რა როგორია თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში კიდე ერთი დაზუსტება, რომ დრო ვაკონტროლოთ, თუ ჩემთვის არის 30 წამი, მაშინ იყოს ჩემ მეგობრისთვის, ნიკოსთვისაც
თუ არა ეხა მე მათ საიტნოტში მაყენებთ უცებ რაც შეეხება ამ მოქალაქეებს თუ ეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები არიან არ არიან აბა რატო ცხოვრობენ ჩვენ ქვეყანაში ჩვენ აღნიშნეთ რომ ისინი არ არიან მოქალაქეობას ვერ ღებულობენ დიახ ეს არის პრობლემა რეპატრირებული მესხებთან დაკავშირებით მე ამაზე პასუხი არ მაქვს მე მაქვს პასუხი ჩემი რაიონების ადიგენისა და ახალციხის მოქალაქეებზე და ამომრჩეველზე მე მათთან დაკავშირებით არანაირი ამ წუთში პასუხი არ გამაჩნია ჯოვერხებულობა ესე იგი მიზნის მოქალაქეები როცა გახდებიან მაშინ ვიქნები პასუხებელი მე იმ ამორჩევაზე და პლუს მაგას ბატონო გოდერძი არის ესე იგი მიზეზი რატო ვერ ღებულობენ ან ენა უნდა იცოდეს რაღაცა უნდა თქვენ როგორ აპირებთ ამ პრობლემასთან ბრძოლას მე ხა ზუსტად რო გითხათ აი არა ვარ ჩახედული რატო არ ღებულობა აი შემახვედრეთ ეს ადამიანი ვინ არ ღებულობს ესე უკვე ჩაგრავთ მე არასრულებიებთ არასრულებიებთ პირიქით თქვენი მოსაზრება გაგვიზიარეთ მე როგორ ჩემი ჩემი დროით ის არ ღებულობთ პირიქით არ არის პრობლემა ჩემი თქვენ ამთავრე გადაცემას მე არა ვამთავრებთ შეკითხვა დაგისურვებთ ბატონო გოდერძი და ვიფიქრო რომ პასუხი დაგვეცეს ერთი ინიციატივა რომელიც ალბათ თქვენ დაგაინტერესებთ ნიკოსას დააინტერესებს და ალბათ ჩვენ ყველა კონკურენტს დააინტერესებს და ამის უფლება მომესით რომ არ გადამოგდეთ აუცილებლად მოგცემთ ამის უფლებას რაღაცნაირად ბოლოსკენ უნდა წავიყვანოთ ჩვენი გადაცემა ძალიან ბევრი შეკითხვა დაუსმელი დამრჩა მაგრამ მინდა რომ კითხოთ საგარეო კურსთან დაკავშირებით ბატონო ნიკოლას როგორია თქვენი ესე ვთქვათ შეხედულება საქართველო უნდა ისწრაფოდეს რომ ის გახდეს ევროკავშირის წევრი რომ ის უნდა იყოს ნატოს წევრი თუ ფიქრობთ რომ მაინც ჩვენ უნდა ვიხედებოდეთ რუსეთისკენ კი ბატონო მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს და მე მგონი არც ერთ ქართველს ჭეშმარიტ ქართველს და პატრიოტს რომ ვიყოთ ევროკავშირის წევრი და ნატოსიც მაგრამ ჩვენ იმდენს ვიძახებთ ნატოს ევროპას და ევროკავშირის დაიშლება და ნატოს დაიშლება და აღარ იქნება რას გულისხმობთ ანუ იმას ვიდრე ჩვენი ჯერეთი აი ისტორიას თუ ცოტა დავიხედოთ და ნატო იყო სამხედრო ბლოკი და იყო ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნების ბლოკი. ეს ორი საპირისპირო ბლოკი. დაიშალა ვარშავის ხელშეკრულება და დაშლილიყო ნატოს ბლოკიც. ესე იყო შეთანხმება და ესეთი შეთანხმება იყო. როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნები. Ну, არ დაიშალა კაია. ახლა მე და ბატონი გოდერძი და თქვენ ვერ გადავწყვიტოთ ამ არ დაიშალა, არ და მარა ნატო ვიძახეთ. კი ბატონო, ხან მაპიო, ხან ისო და ახლა თვალებში ნაცას გვაყლიან ეს რამდენი მინისტრი მოვა, რაღაცებს კვირდება, ეს ხიდაშელი იმას კვირდება, რომ ახლა ნატოს ევრო უნდა ყოფილიყავით ის იმას. რა ნატო ის თვითონ ის გენერალური დივანი და ის გეუნებია, რომ თქვენ ნატოს წევრები ვერ გახდებითო, გეუნებია. პირდაპირ გეუნებია და ჩვენ არ გვაგაცხადებს აკეთებენ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი მისწრაფება რუსეთის გაგონებაზე ნატოს აჟრიალებს ტანში. რა ნატოში ვინ მიგვიღებს ჩვენ ნატოში? და მე რუსეთს უნდა გავუწიოთ ანგარიში და არ გავაღიზიანოთ ამით რომ პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა ისეთი ჩვენ უნდა ვაწარმოთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. უნდა დავალაგოთ სიტუაცია სომხეთთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან, რუსეთთან. უნდა გქონდეს კეთილი მეზობლური დამოკიდებულება. აგერ იმ ტანსაცმლიანად გიჟმა რა დღეს ჩააგდო საქართველოს 22% დავკარგეთ. ამდენი ტორვილები და ის და ეს მიწა ქვების გროვა იყო. რა უნდა ელაპარაკო მაგ ადამიანსა მაგ პირომ და კიდევ ხარს უჭეს. კი ბატონო, მოკლედ თქვენ ფიქრობთ, რომ ქვების გროვა დაკარგა თურმე საქართველოს აფხაზეთი და სამაჩაბლო ყოფილა ქვების გროვა. დიახ, მოკლედ რომ შევაჯამოთ თქვენი პასუხი. იმისთვის ქვების გროვაც არ არის იმას ბოდიში და როგორ გითხრათ. კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ, რომ მეზობლებთან ურთიერთობის მოგვარება არის უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ევროკავშირისში გაწევრიანების კი სწრაფვა? ეს არის ევროკავშირი გვეუბნება ბარო თუ თქვენ რუსეთთან არ დაალაგებთ სიტუაციას არაფერი არ გეშველება და ვეს ტერიტორი თქვენ როგორ გონიათ ესე იგი ჩვენ რუსეთი თუ არ ექნება ესეთ დამოკიდებულება ჩვენ ცხინვალის რეგიონს და აფხაზეთს დავიბრუნებთ და ჩვენი გულისთვის ბატონი გოდერძის პოზიცია უნდა მოვისმინო იგივე შეკითხვაზე ჩვენ როდესაც პრობლემა ქონდა და ეს რამდენიმე დღიანი ომი იყო რა გამოგვიგზავნა ამერიკამ წყალი და პამპერსები ხო მიშას გამოუგზავნეს უბრალოდ ჩვენ კი არა გამოუგზავნეს ის კიდე გასუსრეჭავ ხო კი ბატონო მაგრამ ჩვენი გულისთვის მე რისი თქმა მინდა ჩვენი გულისთვის და ამ პატარა საქართველოს გულისთვის არც ევროკავშირი არც ნატო და არც ამერიკა და არც არავინ
რუსეთთან ომს არ დაიწყებს და არა. აი რა ქვია რუსეთის ჩვენი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული? უკრაინა სადაცაა დაიშლება ეს ხუთი ნაწილი. მადლობა. ბატონო გოდერძი, თქვენი მოსაზრება რომ მოვისმინოთ იგივე შეკითხვაზე, თქვენ როგორ ფიქრობთ, გარკვეულწილად თქვენი პოზიცია მოსმენილი გვაქვს ჩვენ ამ სტუდიაში, როცა 29 ივლისს იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაგრამ როგორია თქვენი ხედვა? როგორ ფიქრობთ, ჯობს ვესტრაფოდეთ გავხდეთ ევროპის წევრი, ევროკავშირის წევრი ქვეყანა, თუ ისევ ვიხედებოდეთ რუსეთისკენ? მე ასე ორიგინალურად ვაპირებ პასუხი გაგცეთ. უფალმა შექმნა ეს სამყარო, მზე ამოდის აღმოსავლეთიდან, მერე გადაიწერება სამხრეთისაკენ და ჩადის დასავლეთით. და ჩრდილი აქვს ჩრდილოეთით ძირითადად. ეს ჩვენ ოთხივე მხარეს შეგვიძლია გავიხედოთ და ჩვენი ქვეყნის ინტერესი გავატაროთ. არავის ინტერესი არ უნდა გავატაროთ ჩვენს ქვეყანაში. ყველა ქვეყანას თავისი ინტერესი აქვს და ჩვენ ჩვენი ინტერესი უნდა გქონდეს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი გონიერი მეფეები, და ძალიან ბევრი ყავდა ესეთი, ყველა მხარეს იხედებოდნენ და თავიანთი ქვეყნის სასარგებლო რაც იყო, აი იმ საქმეს აკეთებდნენ. ეს არის ჩემი პასუხი ამ თემაზე. და იმ დროს როცა ინგლისი გადის ევროკავშირიდან, თუ ვამთავრებთ გადაცემას, მე ერთ ინიციატივა უნდა გავაჟღერო. არა, თუ შეიძლება მოგცემთ ამის საშუალებას, მე მინდა გკითხოთ სულ რამდენიმე შეკითხვა და უნდა ამოვწუროთ, მაგრამ მოგცემთ ამის საშუალებას, თქვენ გოდერძი. ძალიან საინტერესო შეკითხვებია. ნამდვილად, დიახ, ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს, თუმცა დროის სიმცირის გამო ვეღარ ვასწრებთ, თან ტექნიკური ხარვეზის გამო გვიან გავედით ეთერში. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება და პოზიცია, ზოგადად როგორია და უნდა იყვნენ თუ არა ხელმძღვანელ პოზიციებზე ხალები დანიშნული, როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ თქვენ გარკვეულწილად ქალბატონ თინახი დაშოვთან კავშირში ვისაუბრეთ უკვე. კი, თინახი დაშოვთან, იმიტომ არა მაქვს პრეტენზია რომ ქალბატონია, უბრალოდ კომპეტენცია. უნდა იყოს კომპეტენტური, თორემ მივესალმები, თუნდაც პრემიერ-მინისტრი იყოს, თუნდაც პრეზიდენტი იყოს, თუნდაც გუბერნატორი, თუნდაც საკრებულოს თავმჯდომარე, თუნდაც მივესალმები. მივესალმები რა შეიძლება მაქსიმალურად ბევრი იყოს მაგისი, მე არანაირი საწინააღმდეგო არ მაქვს პირიქით. კი ბატონო, ბატონო გოდერძი, თქვენი პოზიცია როგორია? უნდა იყვნენ თუ არა ქალები დანიშნული ხელმძღვანელ პოზიციებზე? რა თქმა უნდა, თავისი განათლების, კომპეტენციის, გამოცდილების და წესიერების მიხედვით რა მნიშვნელობა ქალი იქნება თუ კაცი იქნება და მე პირდაპირ გეტყვი, ჩვენს პარტიაში სიით მეორე არის ქალბატონი იამეტრეველი. მეორე არის. მეათე არის ქალბატონი პროფესორი ფილოლოგი ხათუნა მაჭავარიანი. პირველ ათეულში ორი ქალბატონია და ეს უკვე 20% არის. რა თქმა უნდა, მივესალმები. ჩვენ მეფე ყავდა თამარ მეფე. ქალი იყო, როცა ევროპა და ახლა ამერიკაზე საერთოდ ლაპარაკი არ არის. ევროპა ამით რა გვია ჯოხებით დარბოდა და ჩვენ ქალი მეფე ყავდა და მაგარი მეფე ყავდა. ბატონო, თუმცა დღეს 28 მაჟორიტარიდან რეგიონში მხოლოდ ერთია ქალი წარმოდგენილი და პირველი ათეულებიც მოკლედ ძირითადად მამაკაცებით არის დაკომპლექტებული პარტიების. დიახ. ორი სიტყვით წაღან ვთქვი. აი მე არ მივესალმები ესეთ იმას რახან არის ქალბატონი, ხა ცენზი ადრე თუ გახსოვთ იყო პარლამენტის წევრობის იყო 25 წელი და დაწიეს 21 წლამდე, რატო რო საჯაია შეეყონათ პარლამენტში. ამის მე არა ვარ მომხრე ესეთი რა. მე რო პარლამენტის წევრი იყო, შეიძლება პარლამენტის ბილეთი აქვე იმას პარლამენტის წევრის ბილეთი დამეტოვებია და საერთოდ პარლამენტარობა. კი ბატონო. მეორე ახლა მეორე თუნდაც ჩვენი აი ჩემი ყოფილი პარტიის ანუ ქართული ოცნების აქტიური მხარდაჭერი ვიყავი, როგორი საგარეო საქმეთა მინისტრი ყავდა. აი იმ ესეთი საგარეო საქმეთა მინისტრის ფანჯიკიძე მყავს ხედელობაში, პირობებში. ჩვენ რა ტერიტორიებს დავიბრუნებთ? რას გულისხმობთ? ცუდი მინისტრი იყო, ამას გულისხმობთ? რა კომპეტენცია ქონდა რომ მინისტრად დანიშნულიყო? კი ბატონო, მაგა თქვენ აქცენტს აკეთებთ იმაზე რომ შესაძლოა იყოს ქალი ხელმძღვანელ პოზიციაზე, თუ მას ექნება კომპეტენცია, თუმცა რატომაც არც ერთი ქალი ხელმძღვანელის კომპეტენცია თქვენ თქვენთვის არ არის მისაღები. ბატონო გოდერძი, თუ თქვენ გახდებით მაჟორიტარი დეპუტატი, რა საკანონმდებლო ინიციატივა გექნებათ პარლამენტში? პირველივე რაც მე უკვე გაჟღერებული მაქვს, საკანონმდებლო ინიციატივა იქნება განათლების სისტემასთან დაკავშირებული. რა იქნება ეს თქვენი შეთავაზება? პირველი, სასრაფოდ უნდა მოხდეს ქართული გრამატიკის დაბრუნება ჩვენ სკოლებში, როგორც ქართულენოვან, ისე არაქართულენოვან ენოვანში, რომელიც ბატონმა ლომაიამ ამოიღო პროგრამიდან და შემდეგ ჩვენმა ბატონმა პრეზიდენტმა, როცა იყო მინისტრი, არ დააბრუნა ქართული გრამატიკა და ასევე ქალბატონმა სანიკიძემაც არ დააბრუნა. ეს არის დანაშაული ჩვენი ერისა და ქვეყნის წინაშე და ჩვენი მოსახლეობის წინაშე მთლიანად.
საქართველოს მოქალაქეების წინაშე. ჩვენ ბევრჯერ გქონია საუბარი ამ თემაზე, რომ არა ქართულენოვანი მოსახლეობის ჩართულობა ქვეყნის ცხოვრებაში. თუ ქართული გრამატიკა არ იქნა სკოლებში, ქართული როგორ უნდა ისწავლოს ან ქართველმა, ან არაქართველმა. და მეორე, მე გარკვეულწილად კომაროვიცმა გავლილი, ინჟინერი ვარ პროფესიით და ჩემთვის მათემატიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი საგანი. მე და ბატონი ნიკო იმ თაობას მივეკუთვნებით, როცა ვემზადებოდით თოფურიათი სკანავით და ეს იყო ძალიან სერიოზული მათემატიკური ციგნები. სწორედ ASN-ი უნდა დაბრუნდეს ჩვენ სკოლებში და ჩვენ უმაღლეს სასწავლებლებში. განათლების ეს იქნება ჩემი ინიციატივა. მე ზოგადად ვაპირებ განათლების კომიტეტში მუშაობას, თუ ღვთისნება იქნა და მე მოვხდი პარლამენტში. ეს არის ჩემი ინიციატივა. თქვენი ინიციატივა რა იქნება ბატონო? ჩემი ინიციატივა იქნება ის, რომ აი ცოტა არ მინდა ზედმეტად კიდე ის გავუსვა ხაზი, მაგრამ აი განათლების მინისტრი, განათლების თან პლუს განათლებასთან ერთად არის მეცნიერებს, ხო? ამჟამინდელ მინისტრს გულის ხმა? Ну, საერთოდ ზოგადად ვამბობ რა და წინა იყო. იმიტომ რომ ისიც ქალბატონი იყო და თქვენ ქალბატონ მინისტრებთან რაღაც განსხვავებით მეტი პრეტენზია გაქვთ ვიდრე ზოგადად. თან მინდა რომ გიპასუხოთ შეკითხვაზე და იმიტომ ვამბობ თუ რა აღარ მინდოდა ამ თემაზე დაბრუნება და განათლების და მეცნიერების მინისტრი. ანუ გაერთიანეს მეცნიერებათა აკადემია, შეუერთდეს, დაშალეს ეს ამდენ ინსტიტუტები, ხალხი მუშევარი დატოვეს და ფუნქციები თითქმის ნულზე დაიყვანეს ეს ჩვენი ის ლომაია რო იქნებოდა სანტექნიკოსი ლომაია იყო განათლების მინისტრი და მეცნიერების და დაშალება. მოკლედ რომ გითხრათ, შეიძლება კიდევ ერთ შეკითხვა უნდა დავსვა და დავასრულო. მე ხარ პიროვნულად ძალიან მომწონდა ეს ქალბატონი და მეწყინა რომ მინისტრობიდან გადააყეს, მაგრამ ბუღალტერი იყო ჯიპაში და დანიშნეს მინისტრად. მე ამის წინააღმდეგი ვარ. თუნდაც ეხლანდელი ჯეჟელავა ვინ იყო, სად მუშაობდა, რა საქმე? ბატონო, თქვენი საკანონმდებლო ინიციატივა რა იქნება? ეს ბატონო ნიკოლოზი. მე ახლა რო გითხათ, აი კონკრეტულად ეს ჩემი საკანონმდებლო ინიციატივა იქნება ის, რომ ბევრი კანონები ახლა მე პარლამენტში ნამუშევარი ვარ და ვიცი და ისედაც რო უყურებ და ამ ცხოვრებაში და ამ სიტუაციებს რო უყურებ, ბევრი კანონი არის მორგებული ჩოხახალუხივით ვიღაცის ინტერესებზე. ძალიან ბევრი კანონი და მაგალითად ბევრი კანონებია. რომელ კანონში შეიტანდით ცვლილებას და რა იქნებოდა ეს? ხო, იმიტომ ვამბობ, რომ ეხლა წეღანაც თქვი, აღარ მინდა ეხლა ბევრჯერ გავიმეორო, რომ მე მუშაობ პარლამენტში, ვიცი, ესე მარტივად არ ხდება ეს საკანონმდებლო ინიციატივა. ამას შესწავლა უნდა, დახვეწა უნდა კომიტეტებში. ხო, მაგრამ ფიქრიათ ერთ რომელიმე კონკრეტულ ბევრ კანონზე, აი მე ხო გეუბნები, ძალიან ბევრ კანონზე, მაგრამ მე პირადად სურვილი მექნებოდა, რომ მე მუშავა თვითმმართველობის და რეგიონალური პოლიტიკის კომიტეტში და კიდე ან ეკონომიკურად. კი ბატონო, მადლობა. შეიძლება გამორჩა წეღან და დავაზუსტებ, რომ აუცილებლად შევადიოდი ინიციატივით დაბრუნდეს ენის პალატა ქვეყანაში ექსამსახური, რომელსაც ხელმძღვანელობდა ბატონი შემახსენე უკაცრავად. ეთქვი კაცი მაკაცის სახელი, ჭადის სახელი. კი ბატონო, მოკლედ ენის პალატის დაბრუნების დაბრუნება იქნებოდა თქვენი ინიციატივა. გვინჯილია, ბატონი ლევან გვინჯილია. ლევან გვინჯილია. მაგარი ეროვნული ადამიანი, უგანათლებულესი კაცი. და სიამოვნებით შევიდოდი ინიციატივით, რომ ეს სამსახური დაბრუნდეს მის ყოფილ ხელმძღვანელთან ლევან გვინჯილიასთან ერთად ქვეყანაში. კი ბატონო, გასაგებია და გვინჯილია ქართული ენის საშინლად. ამიტომ ეს ენის პალატა უნდა იყოს ვეთანხმები აი 100%-ზე რა 200%-ზე და ლევან გვინჯილიას ძალიან შესაფერისი პიროვნება ამ პალატის თავმჯდომარე რო იყოს და ეს სასწრაფოდ არის გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, ვინ მიგაჩნიათ მთავარ კონკურენტებად, მოკლედ რომ იპასუხოთ და უნდა დავასრულოთ გადაცემა, თქვენ მოგცემთ იმ თქვენი ინიციატივის გაჟღერების საშუალებას. კი ბატონო, ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ვინ მიგაჩნიათ თქვენს მთავარ კონკურენტად, ვინ არის ყველაზე ძლიერი კონკურენტი თქვენთვის? მე წეღანაც გითხარით, ახლა მე საკრებულოს თავმჯდომარე რო ვიყავი, მე და გუბერნატორს რამდენჯერმე ქონდა ის და რამდენჯერმე მთხოვა რომ იქნებ კენჭი მეყარა მაჟორიტარად, მაშინ რა პრობლემა იყო? ან ჩემი საკრებულოსები თამარაშვილი, ანზორი, მე 20 ჩავსვით სიაში, მე 20 წარმოგიდგენთ, როცა 120 კაცი გავიდა თუ 120. მე ამის პრობლემა არ ქონია რომ დეპუტატი გამხდარიყავ და არც ახლა ვიკლავდი თავს და არც ახლა ვიკლავ თავს, რომ გინატოვრო დეპუტატი. მე მინდა რომ ჩემს რაიონს, ჩემს ორ რაიონს, ახალციხეს და ადიგენს ისე როგორც თელ საქართველოში ღირსეული პატრიოტი, ცოდნე, კომპეტენტური პიროვნება იყოს პარლამენტში. აი ეს არის ჩემი მისია. კი ბატონო, ვინ არის ყველაზე ძლიერი კონკურენტი თქვენთვის? Ну, არ ვიცი, ეს ამორჩევლების გადასაწყვეტია და უნდა ვიმუშაოთ. აი, მე გეუბნები, ჯერ არ დამიწყე მუშა. აი. კი ბატონო. პირველად ვარ. ბატონო გოდერზი, თქვენ რომ გითხრათ? მე ყველა კონკურენტს აღვიქვა როგორც ძლიერს, ღირსეულს და თავაზობ, რომ კლავ და კლავ ღირსეულად შევერკინოთ ერთმანეთს, კაცურად შევერკინოთ ერთმანეთს, რადგან 10-ვე მამაკაცი ვართ,
ერთი ქალბატონი მაინც რომ ყავდეს, შეიძლება დაგვეთმო კიდევაც კაცურად. რადგან მამაკაცები ვართ, მოდი მამაკაცურად შევერკინოთ ერთმანეთ და ღირსება არ დავკარგოთ. დიახ, ბატონო, ბატონო გიორგი კოპაძე, თქვენი ოჯახის წევრი და ოჯახის ახლობელია და ეს გარკვეულ დისკომფორტს ხომ არ გიქმნით საარჩევნო კამპანიის წარმოებაში? მე რადგან წამოწიეთ ეს თემა, მე დავაზუსტებ, გიორგი კოპაძე არის ჩემი ოჯახის წევრი და ჩემი ქვისლი, ასევე ჩემი ოჯახის წევრი არის ვაჟაჩიტაშვილი, იმიტომ რომ ჩემი სიმამრის მამიდაშვილი არის. ასევე ჩემი ოჯახის წევრი არის ნუგზარ პარუნაშვილი, იმიტომ რომ ის მისი დიშვილი, ჩემი მამიდაშვილის მეუღლე არის. ანუ ოჯახური კონკურენცია გვაქვს ფაქტიურად. მეგობრობ დიდი ხანია ბატონ ნიკოსთან აგერ, ჩვენ შევარნაძის დროინდელი მაგრამ ეს წინასაარჩევნო კამპანიის განხორციელებაში ხელს არ გიშლით. ჩვენ ოჯახებში ვართ ოჯახის წევრები, გარეთ ვართ კონკურენტები. ყველა ღირსეულია, ყველას უსურვებ გამარჯვებას, მაგრამ მე როგორც დაგპირდით თავიდანვე რომ დავიწყე საარჩევნო კამპანია, ას ერთით ერთი უნდა მოვიგო, იმიტომ რომ სიტყვა მაქვს ნათქვამი და მე უეჭველი გავხდები პარლამენტარი ღვთის შეწევნი. კი ბატონო, მადლობა და თქვენი ინიციატივა რომ გააჟღეროთ. ბატონო გოდეძი და დავასრულოთ გადაცემა. თუ ღვთისნება იქნა და ჩვენს მოსახლეობას, ჩემს ამომრჩეველს ჭირდება ისეთი როგორიც ვარ მე, მე მზადავრო ვემსახუროთ ჩემს მოსახლეობას. უანგაროთ აბსოლუტურად მხოლოდ იმ ხელფასით, რასაც მომცემს მე სახელმწიფო. მეტი მე არც ბიზნესი გამაჩნია, არც ხონება გამაჩნია, ჩემი ხონება და ჩემი სიმდიდრე, ჩემი ოჯახი და ჩემი შვილებია, მეტი მე არაფერი არ გამაჩნია და მზადავარ გულწრფელად ვემსახურო ჩემს ამომრჩეველს. რაც შეეხება ჩემს ინიციატივას, რადგან ფაქტიურად ორი ადიგენელი ვართ მარტო ამ 10 კაცში, მე და კობა გორგოძე, ჩემი მეგობარი, მე ვთავაზობ ახალციხელებს, აგერ ბატონ ნიკოს და ყველა ჩემს კონკურენტს. ახალციხეში სასურველი იქნება თეატრის შენობაში მასმედიის თაოსნობით, თქვენი თაოსნობით, მესხრე არქის თაოსნობით, პირველი არქის GDS-ის გამართოს ღია დებატები ახალციხის მოსახლეობასთან, ქალაქის მოსახლეობასთან. და მოდი იქ წარმოვაჩინოთ 10-ვე თავი. და ჩვენმა მოსახლეობამ გადაწყვიტოს, როგორც ხდება ევროპაში, ინგლისში, ამერიკაში, ღია დებატებში, გამოვიწვიოთ ერთმანეთი, თქვენ მოამზადეთ კითხვები მასმედიამ. ეს არის ჩემი გულწრფელი ინიციატივა. მოამზადეთ კითხვები, როგორც ჩათვლით საჭიროდ და ვიდებატოთ. შევერკინოთ ერთმანეთს კაცურად, პატიოსნად, ჩვენი პროგრამებით, ჩვენი იდეებით და მე მოსახლეობამ გადაწყვიტოს, დამოუკიდებლად გადაწყვიტოს. არა რაღაც ფინანსური ინტერესის გამო, არა რაღაც ანგარების გამო. გულწრფელად გადაწყვიტოს მოსახლეობამ, ჩვენმა ამომრჩეველმა, ვის მიცეს ხმა და პასუხისმგებლობაც აიღოს იმ არჩევანზე. და აღარასოდეს დააბრალოს ვინმეს, რომ იმის ბრალია. მესამე პირში საუბარი დაასრულოს ჩვენმა მოსახლეობამ და ვილაპარაკოთ პირველ პირში, რომ რაღაცა ჩვენი ბრალიც არის. და ეს 25 წელია, ბევრი რამე არის ჩვენი ბრალი. ბევრი რამე. ის 86% და 90% თუ 100% ჩვენი ბრალია. თითეული ჩვენთაგანის. ეს არის ჩემი ინიციატივა გულწრფელი. კი ბატონო, მადლობა. მე ვიცი რომ ბატონ ნიკო ამაში დამეთანხმდება, იმიტომ რომ უწესიერესი კაცია და უსურვებ პირველ რიგში. კი ბატონო, მედიას არ ექნება მოკოთ არაფერი საწინააღმდეგო ამ დებატებს, თუ ასეთი დანერჩენი ჩვენს კონკურენტებზე იყოს ჯერი. ჩვენ თეთრი ხელთათმანი გადავაგდოთ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, კი ბატონო. დაუკმაყოფილების გზნობა მაქვს აი საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით. დიახ, მოკლედ რომ გითხრათ, შეიძლება ბატონო. მინისტრებზე ქონდა საუბარი პრემიერ-მინისტრ და ხა გუბერნატორები ავიღოთ. სამცხე ჯავახეთში გუბერნატორი, აი 10 კაცი ვართ ჩვენ, ხო, კანდიდატები. ამ 10 კაცში თუ არა, ხო არის სამცხე ჯავახეთში აუარებელი, ჩვენზე ჭკვიანი, ჩვენზე კომპეტენტური, ჩვენზე პატრიოტიული ხალხი და თუ აქ არ არის, არის წასულები, ხო, ძალიან ბევრი თბილისში თუ სხვაგან. მე ხა ცხოვრობდი ცენტრში, რაიკომი რომ იყო. ახლანდელი გამგეობა და საკრებულო რო იყო იმის გვერდზე და ბავშვობიდან მახსოვს, ჩამოგითვით თუ გნებავთ. კი ბატონო, რაზგულის ხალხი მოკლედ რომ გითხრათ. ზელიშვილი, შალვანი, კაჯაია, მერაბი და ამჟამად ვინც არის გუბერნატორი, რა პრეტენზია გაქვს მასთან? ხო, სუყელათან გუბერნატორები კიდე რამდენიც იყვნენ, სუყელა შემიძლია ჩამოგითვალოთ რომელ წლებში იყვნენ და ესენი და როდესაც ჩამოდის უცხო კაცი, რომელსაც არანაირი შეხება არ აქვს ხარესთან, ჩამოდის რისთვის? ან როგორ, ან ვინ დანიშნა, რატო დანიშნა? რატომ ხო შეიძლება იმას, ვის არ არის ადგილობრივი, ჰქონდეს იგივე ის კომპეტენცია, რასაც თქვენ აკეთებთ აქცენტს? მე ძალიან ბევრი, მე ხა ერთი კონკრეტულად ეს პიროვნებაზე არ ვარ. მე ჩემი ბავშვობიდან რო ვაკვირდები, გვერდზე ვცხოვრობდი რაიკომის და ბავშვობიდან მახსოვს ყველა რაიკომი, რომელ წელში მშობდა. ან რა არის მაგათი ის, რომ რაც შეიძლება მოკლე დროში თავისი ოცნება აისრულოს და
წავიდეს დედაქალაქი ან სადმე სხვაგან და ფინანსურად მოძლიერებული და რაღაცა. ანუ თქვენ ამბობთ იმას, რომ ადგილობრივი უნდა იყოს გუბერნატორი, ამას გულისხმობთ. თქვენ გაგიგიათ, რომ ან ქაჯაი, ან ის, ან ეს, ან პეტრე, ან პავლე, ან გუბერნატორები, სხვები, ან ყარაცხელი, ან ვინმე ჩამოსულა, ან აქ რაღაც პრობლემა ყოფილა თუნდაც მუსლიმებთან, ან იმასთან, ვინმე სხვა. ეხლა ჩემი მშობლები, დედა, მამა პედაგოგები იყვნენ და აქ განისვენებენ. მე სულა სხვაგან რო იყო, საზღვარგარეთაც რო იყო და აქრო პრობლემა იყოს, იმ დღესვე გამოვიქცევა. ბატონო, ანუ თქვენ გულისხმობთ იმას, გაიქცევა თავის სულში. ბატონო, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ უნდა კეთდებოდეს აქცენტი იმაზე, რომ ადგილობრივი დაინიშნოს რეგიონში გუბერნატორად. ამას გულისხმობთ. ამას პლუს იცით რაშია საქმე? ჩვენი კუთხე, სამცხე-ჯავახეთი ისეთი კუთხეა, რომ იქ ვინც ნიშნავს, უნდა იყოს პიროვნება სახელმწიფოებრივად მოაზრუნე. და თუ იქნება აპრეტეზია გაქვთ იმასთან, ვინც არის ამჟამად სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი? ძალიან მოკლედ რო გითხრათ და უნდა დავასრულოთ. იქნება სათავეში, ის არ დანიშნავს ასეთ პიროვნებას აქ, დანიშნავს ადგილობრივს. იმიტომ რომ როცა არ ინიშნება არა სახელმწიფოებრივ აზროვნებას ნიშნავს, თუ არ ნიშნავ ადგილობრივს გუბერნატორად. აი გეუნებით რა, რომ როცა ნიშნავ ესეთ პიროვნებას და აქ უმუშევრებია ხალხი და არავინ მოტივაცია არ აქვს, არც იმედი აქვს დასაქმების, არ ხალხი მიდის და წინა იმისი აღწერა რო ჩატარდა და შემდეგ აღწერას 750,000 ადამიანით ნაკლები აღმოჩნდა. ანუ ხალხი არის წასულა, დაიცლება ჩვენ სამცხე-ჯავახეთი და ხო იცით როგორ არის, უპატრონო ეკლესიას ეშმაკები დაეპატრონო და იქნებიან მერე ინდუსები, ირანელები, თურქები, ჩინელები და ისინი და ვიყოთ უპატრონო. თქვენი პოზიცია ძალიან დიდი მადლობა. უნდა დავასრულოთ თუ შეიძლება. კი ბატონო, ძალიან დიდი ბოდიში თუ ბატონო. კი ბატონო. მომეცით, მე ერთადერთ რამეში რასაც არ დავეთანხმები ახლა აგერო ჩემს მეგობარს ნიკოს, ეს არის რომ ადგილობრივი გუბერნატორი იყო ნუგზარ პარუნაშვილი ნაციონალური მოძრაობის დროს და არაადგილობრივი იყო, არაადგილობრივი, არაადგილობრივი იყო გელა კვარაცხელია სულ რამდენიმე თვე. გელამ ბევრად მეტი საქმე გააკეთა თან პატიოსნად და კაცურად ვიდრე ბატონმა ნუგზარმა. კი ბატონო, გუბერნატორთან კავშირში ერთეული შეიძლება ის ის ერთეულებს არა აკამათობთ რა თქმა უნდა. ჩვენი მხარეა სპეციფიკური, აი იმერეთში მაგალითად კახეთში. კი ბატონო, გასაგებია, უნდა დავასრულოთ ბოდიშტიკით. ბატონო ნიკოლას, მადლობა თქვენ. როგორც მოვისმინეთ, მოკლედ საკადრო პოლიტიკა არის ერთ-ერთი მწვავე საკითხი, რაზეც მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები აქცენტს აკეთებენ, ასევე ისინი აპირებენ, რომ იმუშაონ განათლების მიმართულებით და ამ თვალსაზრისით გარკვეული კანონპროექტები შესთავაზონ პარლამენტს, თუ ისინი გახდებიან დეპუტატები. თუმცა ვინ გახდება დეპუტატი ახალციხე ადგენის საარჩევნო ოლქში, ამას 8 ოქტომბერს სამომრჩეველი გადაწყვეტს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა მის სტუმრები იყვნენ ნიკოლოზ ინასარიძე და გოდერძი კუბლაშვილი. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები და მზად იყავით გეპასუხოთ ჩვენი შეკითხვებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით თქვენ დარჩით FM 97.5-სა და 5-ზე. გმადლობთ, რომ გვიყურებთ და გვისმენთ. ნახვამდის.